მესამე წელიწადი არის მეუფეს კურთხევით, რაც დაიწყო ის, რომ რაიონის კურთხევა. კარდაკარ, ყველა ოჯახში მივდივართ, ვისაც უნდა, სურვილი ვისაც აქვს, ჭიშქარს გაგვიღებს, სახლში შევხვალთ, ვასხურებთ ნაკურცხ და თუ არა და ქუჩა-ქუჩა უნდა ვიაროთ და დაახლოებით, არ ვიცი. ალბათ ერთი კვირა არ დაგვჭირდება, მაგრამ ასე დავდივარ და ყოველ დღე ქუჩა-ქუჩა ფეხით ესე იმას ვშვებით კურთხევად ოჯახებისა. ეს ერთ-ერთი მოვალეობა ეს არის მიულოცოთ მარიამ დამდეგი დღესასწაული მარიამობა, მიულოცოთ მართლა ჩვენ რაიონს და საქართველოს და მშვიდობა ქნას ჩვენ ქვეყანაში ღმერთმა. მარიამ ღვთისმშობლის მეოხებით. გაიხარეთ. ღმერთმა დაგვიცეს და გაგახარეთ.